მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში გადაცემა ექიმი გურჯიშევს ბრუნდება, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ გლანდებზე, იგივე ტონზილებზე და ნუშურა ჯირკვლებზე, რა დროს დგება გლანდების ამოჭრის საჭიროება და როგორ უნდა ვიმკურნალობთ იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი გლანდები გართულებებისაგან. საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევექსის ოტორინოლარინგო ნინო ლომიძე მოგვცემს. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში გვითხარით და რომ აუხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა მთავარი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა აქვს გლანდებს, იგივე ტონზილებს და ნუშურა ჯირკვლებს, და აქვე ძალიან მინდა რომ ტერმინოლოგიის შესახებაც გავგვიმართოთ, იმიტომ რომ გავრცელებულია ჩვენში უფრო გლანდები, რაზეც ამბობენ რომ ხშირ შემთხვევაში შეცდომაც არის ეს ტერმინოლოგია. თქვენ რას გვეტყვით ტერმინოლოგიაზე და შემდეგ უკვე ამ ასე ვთქვათ, მათ მნიშვნელობაზეც რომ გვესაუბრეთ. Ну, ესე იგი, ყველაზე სწორია, რომ ვთქვათ ნუშურები, ნუშურები. Საქმე იმაშია, რომ ჩვენ გვაქვს ადამიანს ბევრი ნუშურა, ჯირკვალი, არა მარტო გლანდებს რო ძახით სასის ნუშურები, ხო? არამედ ადენოიდებიც, პოლიპებს რო ძახიან და სწორედ ხშირად, ასევე ენის ნუშურა გვაქვს. ხო, ენის ძირში არის. ასევე აი მწვირხახაში კიდევ არის ადენოიდებთან ახლოს, უკანა კედელზე, მწვირხახაზე გვაქვს კიდე წყვილი ნუშურა, აი სტახის მილის ნუშურა, ასე ყურთან დაკავშირებული უფრო. და ასე იქნება ესეთი წრე, ასე ვთქვათ, ამ ნუშურა ჯირკვლების, ხო? ხო და რაც შეიძლება გლანდებს, გლანდებს უძახეს სასის ნუშურებს, ხო, რომელიც არის ორი, მარცხენა მარჯვენა, ხო, წყვილი არის და ასევე შეიძლება ნუ ტონზილების უხშირ უძახიათ, ხო, გლანდები არასწორია, თუმცა ყველაზე გავრცელებული და გასაგებია ადამიანისთვის, ახალ ხალხისთვის გლანდები. თავიდანვე ჩვენში ეს ტერმინოლოგია და ამიტომ ჩვენ ექიმებს უკვე მივეჩვიეთ, ამდენად ჩვენს გლანდებს თითქმის უძახეთ, თუმცა რა თქმა უნდა, ახლა ეს არასწორია უფრო. არა სამედიცინო ტერმინოლოგია გლანდები, სამედიცინო და არის ნუშურა ჯირკვლები, სხვადასხვა ნუშურა ჯირკვლები, ადენოიდები, სასის ნუშურები და ასე როგორც ჩამოვთვალეთ ზემოთ, ის აი ეს ფუნქცია, ესეც რაც შეიძლება, ხო, აი რისთვის არის, ну, მოგეხსენებათ, მერთმა ზედმეტი ადამიანს არაფერი არ მისცა ორგანიზმს, რაც ჩვენ გვაქვს, ყველაფერი საჭიროა, იგივე ბრმანსლავს რო უძახით, არასწორად, ხო, აპენდიქსი, ისიც კი საჭიროა, ასე უკვე შეფაცეთ. ასევე ნუშურები აუცილებლად საჭიროა, ხო? და რაც თავარია, ყველას გვაქვს, აი, რომ მოდიან, ამ მე მაქვს გლანდები, გლანდები აქვს ყველა დაბადებიდან ადამიანს, ხო, სასნუშურები. უბრალოდ აი პრობლემა რაღაცა, ხო, დაბადების შეიძლება არ შეექვნას და მე რაღაცა გახდეს, თუ განმავლობაში პრობლემები. სწორედ ამ პრობლემებზე უნდა გკითხოთ უკვე, როგორ შეიძლება გართულდეს გლანდები, იგივე ტონზილები, იგივე ნუშურა ჯირკვლები და აი ეტაპობრივად როგორ მიმდინარეობს აი ეს დაავადება, ეს პროცესი აი ამის შესახებ რომ მოგყვეთ. ეტაპობრივად იწყება ზედთადად ადგილობრივი პრობლემებით, აი ხო, ყელის ტკივილი, ტონზილიტი, ზედთადად მწვავე ტონზილიტი და ანგინას რასაც უძახით, ხო, ამას ყველა მწვავე ტონზილიტი ან უჩირკო, კატარალური ფორმა ჩირკოვანი და მე დროთა განმავლობაში შეიძლება გადავის ქრონიკულ ტონზილიტში, ხო, რასაც უკვე გლანდებს უძახით, ასე ვთქვათ, უძახიან, ხო, და სხვა გართულებებში უკვე ზოგად მდგომარეობიდან სხვა ორგანოებზე რო გადადის უკვე, იმიტომ რომ ეს გლანდები საქმე მაგაში, იმით არის საშიში, რომ მარტო ადგილობრივად კი არ ქნის პრობლემას ყელში, შეიძლება გავლენა მოახდინოს სხვა ორგანოებზე, ხო, გულზე, ყველაზე ხშირად გულზე, თირკმლებზე, სახსრებზე, ხო, ზოგჯერ ესე იგი პარასიტ ჯირკვალზე და ნუ სხვა ნერვულ სისტემაზე უფრო იშვიათად. აი სამი ორგანო არის ყველაზე ესეთი, ესე იგი აი ყველაზე რისკ ქვეშ, ხო, აი გლანდების გამო, ხო, თირკმლები. თქვენ ახსენეთ ანგინა, რა არის ანგინა, თვითური რა სიმპტომებით ხასიათდება? ანგინა არის რომელიმე, არ არის უცილებელი სასის ნუშურის საერთო ანგინა, ხო, ეს არის ნუ რომელიმე ნუშურა ჯირკვალის ანთება.
Antebam, Ну, бавшов ще є смотрені лобарага, ця червеу лобашець леба і госхо, лапвіз гацне леба, а у ці леблат, хо. Ну, ума доба, а я сіті симптоми бія дзірі, тада тгеліст ківілі дзлієрі, лапвіз гацне леба та сіцхе. Так, сезону рова твоя хасія, тіпс, калбатону, сезону рова, ту небіс мір, дройс небіс мір, ще й цлеба гамої хатос, калбату Уцілювати сезон ці періодчі упроймартеба. Ротса вірусулі. Чират вірусі гамуїць. Ось да мере, маграм, сак ми маші, ро чірковані тонзеліти, арарі вірусулі, арар себос вірусулі, титкміс, і сарі уко бактеріулі. Маграм, ще ізлеба вірусулі, дайць ось ес гомареоба інфекції, да дайматос магас бактеріу інфекція, хо, да, магаль хронікул тонзеліс, арахасія, тес майнц да май, сезонур да შეიძლება ანუ ქრონიკულ ტონზილიტი მიმდინარეობს როგორ ანუ სულაწუხებთ ასე თუ ისე მაგრამ დროთა დრო და დრო არის გამწვავებები და ეს გამწვავებები მაინც და მაინც არ არის კავშირებული კი არის ვირუსებთან მაგრამ შეიძლება ჩვეულებრივ მაცივრის წყალი დალის ან ცოტა ცივი წყალი დალის ან ნაყინი შეჭამოს ზაფხულში პაპანაკების სიცხეში და გამწვავებს მაინც კი ასა კითუ ახასიათებს აი რომელ ასაკში უფრო შესაძლებელია გამოიხატოს ეს მწვავე ტონზილიტი. Ზირითადად, აი, უფრო იწყება ბავშთა ასაკში, მცირე ასაკში, ხო, შეიძლება კიდე მე აწუხებდეს, აი ну ахал газрдებს ხო მაგრამ რაც უფრო ასაკი ემატება აი უფრო მოხუცებს ნაკლებად უკვე ასე ვთქვათ ეს აწუხებს თუმცა არის ასე ცოტა ასაკიანი პაციენტები ახლა ახლა ბოლოს გაუგეთე ოპერაცია 51 წლის ქალბატონს რომელიც მთელი ცხოვრება აწუხებს ნუ რატომღაც ვერ გაიგეთ ოპერაცია თუმცა დიდი ხანი გასაკეთებელი ქონდა მაგრამ დროთა განმავლობაში იყო ერთი ქალბატონი კიდე უფრო პენსიონერი იყო 70 წლის იყო მე მგონი რომელსაც ჰქონდა გართულება უკვე აბსცესები ჰქონდა და ხშირად მაგრამ ეს არის შვიათობა აი იშვიათი შემთხვევა პირიქით მე აღარ აწუხებთ ზოგადად ბავშვებში უფრო მწვავედ გამოიხატება თუ მოზარდებში ეს არა უფრო ბავშვებში ყოველთვის უფრო მწვავედ გამოიხატება რა თქმა უნდა ვიდრე აი სხვა ადამიანს ну იმიტომ რომ ალბათ იმუნური სისტემა აი ასე არის მაგრამ თუმცა როცა არის იმუნურზე ძალიან დაქვეითებული უკვე დათრგუნული მე რა თქმა უნდა ბავშვებს შეიძლება ასე არ გამოიხატებოდეს მაღალი სიცხით და ძლიერ ტკივილით მაგრამ ეს ну არანორმალური ასე ვთქვათ ძირითადად კლასიკურად ნორმალურად უნდა იყოს ბავშვებში მწვავედ გამოხატული ყველაფერი სიცხეც მაღალი სიცხეს ტკივილი ძლიერი არ ჭამენ ესე იგი არ სვავენ აი ну მოთენთილები არიან და აი ასე უნდა იყოს წესით რაც შეეხება დიაგნოსტირებას და მკურნალობას როგორ ხდება ну ძირითადად არ არის ძნელი ახლა მწვავე ტონზილიტის დადგენა ძალიან ადვილია შეუძლია თერაპევტებს და პედიატრებს და მკურნალობაც შეუძლიათ ყელყურის ექიმის გარეშეც დანიშნონ მკურნალობა იმიტომ რომ არ არის ძნელი აუცილებელია ძირითადად ხოლმე ანტიბიოტიკების დანიშნა და რაღაც ადგილობრივი პრეპარატების გამოყენება მაგრამ უკვე ქრონიკულ ტონზილის შემთხვევაში აუცილებელი ყელყურის ექიმის კონსულტაცია
ეჭვი უნდა შეიტანოს ხშირად, როცა ავადმყოფობს ბავშვი, ხო, ანუ გინდ მოზრდილი ადამიანი, და მე აგზავნიან ყელგურის ექიმთან დიაგნოზის დასასმელად. და უკვე ძირითადად საკმარისია ჩვეულებრივი გასინჯვა, როდაც გინდეს დიაგნოზი, ნუ ანგინა, ხო ვთქვი, უკვე ძალიან მარტივია, და ქრონიკული ტონზილიტი თუ ზოგჯერ არის ხოლმე, ნუ რაღაცა ეჭვი, რომ არ შეიძლება არ იყოს, ნუ არის ერთი ცოტა რთული შემთხვევა, მაგ შემთხვევაში უკვე შეიძლება ანალიზების დახმარებით უკვე ნამდვილად დადგინდეს ან გამოერიცხოს ქრონიკული ტონზილიტის დიაგნოზი. ნებისმიერ გადნების გართულების ნებისმიერ ეტაპზე შესაძლებელია მკურნალობა, თუ უკვე ამ უკვე უნდა მოხდეს? მკურნალობა აუცილებელია რა, მითუმეტეს თუ გართულება მოხდა, და გართულება, ნუ ძირითადად ადგილობრივი ეს გართულება უნდა გაიყოს, ხო, არის ადგილობრივი გართულებები, ანუ ყელის მხრივ, და არის მთელ ორგანიზმის მხრივ, როგორც ზემოთ ვთქვი, ესე იგი თირკლებიდან, ხო, გული და ასე შემდეგ, რომელიც რისკ ჯგუფებში შედის. რაც უფრო ცუდია, რა თქმა უნდა. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ძირითად როცა გართულებები უკვე წავიდა, არ უკვე საკმარისი მარტო მკურნალობა არ არის. მკურნალობა უკვე როგორც მომზადება ოპერაციისთვის, ისე განიხილება, და ოპერაცია უკვე აუცილებელი ხდება სამწუხაროდ. იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ რადგან გართულება წავიდა, გლანდები ამ ინფექციას, რასაც დანიშნულება აქვს, ხო, ეგ არ გვითქვია, გლანდების და საერთოდ ნუშურების, ეს არის იმუნური სისტემის ორგანოები, ხო, რომელიც იცავს ორგანიზმის ინფექციებისგან. Ну, იცავს ისე, რომ ზოგჯერ საერთოდ არაფერი არ გვაწუხებს, და ზოგჯერ გვემართება, ну, ანგინა, ხო? Ану, მაგრამ საქმე იმაშია, რომ სასნუშურებლო უნდა მოახერხოს, რომ ეს ინფექცია დარჩეს მარტო აი აქ გლანდებში და არ გადავიდეს სისხლში, ხო? Ну, სხვა ორგანოებში, და თუ მაგას უკვე ვეღარ ახერხებს ნუშურები და გართულებები, მაგიტომაც ხდება, რომ ეს ინფექცია გლანდებს, მაგის კაფსულას უკვე ვრცელდება, გამიგერ, და ესე იგი უკვე თავის დამცავ ფუნქციას უკვე ნუშურა კარგავს, ვეღარ ასრულებს, და ის უკვე, ну, აღარ სჭირდება, და სპირიქით ავნებს, ის უნდა მოვაშოროთ ჯობია, ვიდრე ადრე მანამ გართულები განვითარდა, თუ უკვე მაგის საშიშროება არის, და აუცილებლად სასწრაფოდ, როცა ეს გართულებები უკვე სახეზეა. ჩვენ საუბრობთ უფრო მკურნალობაზე, ვიდრე უფრო უკვე ოპერაციაზე და გლანდების ამოკვეთაზე გადავიდოდეთ ტონზილიტების. არსებობს საზოგადოებაში ასეთი მოსაზრებაც, რომ თუ გვაქვს გლანდები და აღმოგვაჩნდება და დაგვიდგინდება, რომ გვაქვს გლანდები, აუცილებლად უნდა ამოვიკვეთოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი ვარაუდით, საზოგადოების ვარაუდით, შესაძლოა ძალიან ცუდი შედეგები მოყვეს სხვა ორგანოებისათვის. თქვენ რამდენად ფიქრობთ ამას, უნდა ამოიკვეთოს გლანდები აუცილებლად? არა, აუცილებლად არა. ყველაფერს ნებისმიერ ჩარევას აქვს თავისი ჩვენება. ასევე ტონზილექტომიას, ანუ გლანდების ამოკვეთას, ქვია ტონზილექტომია, ხო, აქვს თავისი ჩვენებები, და მარტო ის ფაქტი, რომ აქვს ადამიანს გლანდები, ეს არ არის საკმარისი. როგორც თქვი, უკვე დაბადებიდან ყველას აქვს, ყველა ნუშურა ადამიანს. უბრალოდ საქმე იმაშია, თუ მე აწუხებს, რა თქმა უნდა, რომელიმე უკვე ჭირდება მკურნალობა, თორე თვითონ არსებობა, ეს არის ნორმალური. ხო, ადრეც იყო ესეთი მოსაზრება, ესე იგი, რადგან ემართებოდა ბრმანაცლავთან, ძალიან მიყვარს შედარება, ესე იგი, რომ ემართებოდა ბრმანაცლავ, მე გადაწყვიტეს, რომ ადარებენ ერთ რაღაცნაირად ფუნქციებით, და იმიტომ რომ დაუცეს იმასაც, იგივე ფუნქცია აქვს, ოღონდ ნაცლავში არის იმუნური სისტემა, ესე კუგდადგენილია, რომ ზედმეტი არ არის, ხო, რაფერი. ხო, და მე ესეთი იყო მოსაზრება, რომ აი, რადგან არის, რომ არ დაემართოს რამე გართულება, პერიტონიტი მაგალსაში გართულება, ხო, ბრმანაცლავის აპენდიციტის, ყველას ამოვაჭრეთ, მანამ არ გართულებულა, ხო, გართულებულა, მაგრამ მე მიხვდნენ, რომ ეს არ იყოს სწორი, იმიტომ რომ მაგ აპენდიქსაც ჰქონდა თავის დანიშნულება. ასევე გლანდებზე მიხვდნენ, ცოტა ხნის წინ იყო ესეთი თვითონ ექიმების ბრალი, ალბათ, ანუ უფრო ხშირად მიმართავდნენ ოპერაციას, ვიდრე მკურნალობას, და ხშირად მკურნალობაც კი არ იყო საჭირო. ეს უკვე პოსტფაქტონ მიხვდნენ ექიმებს და ეს პაციენტებს, ვინც გაიკეთეს ეს ოპერაცია, ხო? აქედან გამომდინარე, და ჩამოყალიბდა ალბათ ეს შეხედულება, რომ გლანდები აუცილებლად უნდა ამოიჭრეს. ხო, მე მიხვდნენ, რომ ეს არასწორი მიდგომა იყო, ხო? ჯერ ერთი თავის ფუნქციას ასრულებს, ხო, ეს ნუშურები, და მე კიდე ოპერაცია თვითონ არის რისკი ყოველთვის, და როცა ძირითადად ნარკოზის ქვეშ კეთდება, ნარკოზის რისკი ემატება, და მესამე კიდე
Мере постфактум, როცა ეს განდება მოიჭრება, მერე როცა ის არ იყო საჭირო ოპერაცია და ის ფუნქცია სასრულებელი, მერე სხვა პრობლემები ეწყებათ, ხო, ქრონიკული ფარინგიტი ეწყებათ, უკვე სიმშრალი ღელის ქრონიკული და ეს უკვე ვერანაირი ოპერაცია და მკურნალობა, მაგას ვერ განკურნავს. ხო და მე უნდა მეთქვა რა, აი არასტორი შეხედულება რაც თავარი რა არის, ცდებიან, ხშირად ექიმები ცდებიან, ხო? Ну, არაღელყურ ექიმები სხვა. ესე იგი, აი ერთმანეთში ერევა ორი მდგომარეობა, ქრონიკული ტონზილიტი, ანუ სასის ნუშურების ქრონიკული ანთება და სასის ნუშურების ჰიპერტროფია, ანუ გადიდება. როცა აღებს პირს პაციენტი, ხო, ან და მე აღებს და ხედავენ ამ დიდ გლანდებს, გონიათ აი გლანდები ეს რაღაცა საშიშია, უნდა ამოვაჭრა და ასე შემდეგ და ძალიან დიდი გონიათ რაღაცა ჩვენებად, როცა ცოტა შეიძლება იყოს მომდებული და საქმე იმაში რომ თუ ჰიპერტროფია არ არის მესამე ხარისხის, ხო, აი ბოლო ხარისხის ძალიან დიდი არ არის, ოპერაცია არ სჭირდება. მარტო გადიდება არ ნიშნავს იმას, რომ ნუშურა ფუნქციას არ ასრულებს. შეიძლება ასრულებდეს ძალიან კარგადაც და არ არის საჭირო მაგის ამოკვეთა. ხო, მაგ შემთხვევაში ძირითადად თუ ფუნქცია შენარჩუნებულია, ტონზილოტომია შეიძლება გაკეთდეს, დაპატარავება გლანდების იმ შემთხვევაში, თუ ის აი ზომა დიდი, მაგალითად სუნთქვაში უშლის, ყლავაში უშლის, მაგრამ სხვა არაფრით არ აწუხებს ადამიანს, არ უჩირკდება, არ ტკივა ყელი, სხვა ორგანოებს არ ვნებს, ხო? და ხშირად არის ხოლმე ეს შემთხვევა, რომ გლანდები ძალიან პატარა სულ არ ჩანს, მაგრამ ისე ავნებს ორგანიზმს, რომ ის აუცილებლად ამოსაკვეთია. არ და აზრად არ წარმოუვა, მაგალითად, ხო, რომ გლანდები მაქვს. აი, ზომა არ არის თავარი. გლანდ ტონზილების ამოკვეთა ძირითადად და აი რომელ ასაკში არის უფრო კარგი, ასე ვთქვათ, უკეთესი და კიდევ ასე ამბობ, რომ უფრო მაღალი ასაკის მოზრდილები უფრო ძნელად იტანენ ოპერაციის პერიოდს ვიდრე დაბალი ასაკის ბავშვები. ეს რამდენად ეს მართალია? ეს მართალია. რატო? Ну, ასე ბავშვები საერთოდ ყველაფერს უფრო ადვილად იტანენ. Даже მაღალი სიცხე როცა აქვთ 40 შეიძლება ისე ირბინონ, ისე ეცელკონ, რომ ვერც მიხვდები, რომ მაღალი სიცხე აქვს, უფრო ადვილად იტანენ. ასევე ოპერაციებს, საერთოდ ტკივილიც ნაკლები აქვთ ოპერაციის მერე, ოპერაციაც უფრო ადვილად მიმდინარეობს ყოველთვის. თვითონ ანატომიდან გამომდინარე, აი დაავადების ანამნეზიდან გამომდინარე, მოზრდილს ხო უკვე იმდენჯერ აქვს გადატანილი მწვავე ანთება, რომ იქ უკვე შეხო ხორცებებს მიმდინარეობს და ძნელია მოკვეთა თვითონ, ხო, სად უფრო აი შეხორცება არ აქვს და ადვილად ამოიღება და სად შეხორცებებია და გლანდები დიდია, სიზღლძარღვები დიდია, სიზღლდენის რისკი უფრო დიდია. ამიტომ ექიმისთვისაც უფრო ადვილია და პაციენტისთვისაც, როცა პატარა ასაკში გასულების შემთხვევაში ამოკვეთა. მაგრამ მეორე მხრივ ეგ არის, რომ ზოგჯერ ასე ვთქვათ, არ სჭირდება, მაგრამ აკეთებენ ოპერაციას. რა შეეხება ოპერაციის შემდგომ პერიოდს, როგორ უნდა მოიქცნე, რა უნდა მოხდეს, რომ ანუ შემდგომი გართულებები არ გამოიწვიოს, თუნდაც კვების მხრივ რა რჩევებს მისცემთ ამ კუთხით ჩვენს მსმენელებს? აი ეს აუცილებელია, ყველაზე საშიშროება ტონზილექტომის შემდეგ, ეს არის სიცხლდენა. 21 დღემდე არის რისკი, აი საშუალოდ 21 დღეა, 3 კვირა და აუცილებლად უნდა შეასრულოს პაციენტმა ექიმის რეკომენდაციები და დანიშნულება პირველივე დღიდან, ხო, იმიტომ რომ იწერება ძირითადად ოპერაციიდან მეორე დღეს პაციენტი და დანარჩენი უკვე სახში აუცილებლად უნდა შეასრულოს. მთავარია დიეტა, ანუ არ შეიძლება 3 კვირა ცხელი მაგარი მჟავე მწარე საკვების მიღება. ხო, ყველაფერი საკვები უნდა იყოს რბილი, კარგად გათხელებული ან დაბლენდერებული, თავიდან შეგრილებული, მე ოთახის ტემპერატურის მე კიდე თბილი, მაგრამ ცხელი არ შეიძლება, გინტყელი არ სტკიოდეს საერთოდ, აღარ აწუხებს და არ ახსოვს, არ შეიძლება. ხო, ну რეჟიმი შეზღუდული, ფიზიკური დატვირთვა არ შეიძლება, მოცურ დატვირთვა არ შეიძლება, ხო? იქ ცხელი წყლი და ბანაობა არ შეიძლება, მგზავრობა არ შეიძლება, სიმღერა ყვირილი, ანუ იყოს შემთხვევები, რომ ყვირილით რაღაც ოდნა ყვირილის გამო სისხლდენა დამართოთ. ანუ სიმღერის გამო, ანუ არც ყელის დატვირთვა არ შეიძლება. ეს ზოგადად ესეთი რჩევებია. ასეც ხდება ხოლმე, რომ აი ოპერაციის გაკეთების შემდეგ, ამკვეთის შემდეგ ნაყინს მიირთმევენ. ეს ნაყინი რამდენად კარგია, ხომ არ არის მავნებელი და თქვენ რამდენად ურჩევთ ხოლმე თქვენს პაციენტებს? კი, მე ყველას ურჩევ. კი, ეს ძველი ძალიან ესეთი რჩევა, მაგრამ ძალიან. და რატომ არის ნაყინი, რა თქმა უნდა, კარგი? ესეც რომ გითხრათ. ძალიან კარგი, იმიტომ რომ ცივია.
აი რატომ არის კარგი? ანუ ადგილობრივად ხო ცივი რას შუბა ისილძაღებს, ავიწურებს და სისხლდენის რისკს ოპერაციის პირველ 24 საათში უნდა მიირთვას ნაყინძირითადად ხო ამ სისხლდენის რისკს ამცირებს. ამიტომ ძალიან ძალიან კარგი და მე ჩემს თავზე მაგ გამოცდილი მეც ვჭამ ეს ნაყინი და ძალიან სასიამოვნოა აი გიმი ამებს ასეთი რაღაცნაირად ეს გეწვის ყველაფერი ხო ჭრილობა ყელში და ეს ცივი კარგად გიმი ამებს. Ну რძეც ძალიან კარგია მაგრამ ყველა არ სვავს რძეს და ნაყინი ზერსაც ყველა სიყვარს და რაც თავარია ბავშვებისთვის ძალიან აი ესეთი რაღაცნაირი ის არის რა წამახალისებელი წამახალისებელი ხო რაი გლანდებს მოიჭრის ამაგერ ბევრ ნაყინს შეჭამ და ნაყინს ხო უგძალავენ რომ აიღელი არ გეთკინოს და ოპერაცია სამაგეროთ ეს დაშვებულია და აი სიხარულით მოდიან ოპერაციას. დიახ. ოპერაცია რა მეთოდებით ტარდება ჩვენთან ეს ხო გეკეთეთ ესე იგი აი რაც ეხება ტონზილექტომიას ძალიან არის აი წინ ეს ტექნიკურად უკვე ასული პროცესი, იმიტომ რომ ძალიან განვითარდა. ადრე უბრალოდ კლასიკურად აი ხო ესე იგი ბლაგვი მეთოდით, ჩვეულებრივი დანით მაკრატლით ხდებოდა. ეხლაც ხშირად ესე ხდება, ხოლმე ძირითადად ადგილობრივ ანესთეზიის ქვეშ როცა ვაკეთებ და ნარკოზი უფრო დიდ რაღაც შესაძლებლობას გვაძლევს და არსებობს ეხლა უკვე ლაზერიც არსებობს, ხო, ობლაგობლაცია არსებობს. ანუ ისეთი მეთოდები, რომელიც სისხლდენას აი ამცირებს მინიმუმდე, ხო, ოპერაციის დროს სისხლდენა თითქმის არ არის ამ მეთოდებით გაკეთებული, ხო? ჩვენთან ეხლა ჩვენ სამანკოფოში არ გვაქვს ეს თანამედროვე მეთოდი როგორც ლაზერი კობლაცია, მაგრამ გვაქვს ელექტროდანა RG-რადი, ანუ რომელიც ესეც თანამედროვე მეთოდია, სისხლდენა მცირეა ძალიან, თუმცა სუმთლად რო არ არის, რა თქმა უნდა, არ, თუმცა ძალიან მცირეა. ხო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი რატომღაც უნდათ ლაზერით რო ეს თანამედროვე მეთოდებია, მაგრამ აი ოპერაციის მერე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რითი არის გაკეთებული ეს ოპერაცია. იგივე რისკია, მეტიც თუ არა, იმიტომ რომ მე მინახე ლაზერის მერე ის ძალიან სქელი ნადები. ოპერაციის მერე აი ესეც ბევრმა არ იცის, ხო, მეორე დღიდან ჩდება ფიბრინის დამცავი ნადები გლანდების აი ნაოპერაციულ არეში, რომელიც არაფრით არ შეიძლება მოიშოროს. აი ზუსტად მაგიტომ კვება რეჟიმი უნდა დავიცოთ, რომ ძალით დროზე ადრე არ მოშორდეს ეს ნადები და სისხლდენა არ დაემართოს ადამიანს და მე მინახე ლაზერს მე ძალიან სქელი ნადები და ეს შესაბამისად თუ მოძრა უხეშად, ხო, მე სისხლდენა ანუ ძლიერი, ანუ ამ ლაზერის მერც მინახია სისხლდენა რა, ანუ თბილისში გაკეთებული, სხვაგან გაკეთებული მინახია. ამიტომ არავის შემთხვევაში ეს არ ნიშნავს, რომ აი მე რისკი ნაკლებია ოპერაციის მერე სისხლდენის. ოპერაციის დროს ნაკლებია. ოპერაციის მერე არაფერს არ არის ნაკლები. არის უკვე დამოკიდებული თვითონ ადამიანზე, როგორ ის შეასრულებს რეკომენდაციებს. თუ ყველაფერს შეასრულებს, რისკი არის მინიმალური სისხლდენის. კაპიტონინო, ჩვენი ეთერი დასასრულს უახლოვდება და ბოლო კითხვას დაგიშვებთ. ზოგადად ტონზილების გართულებებისგან თავისა გართულებების თავიდან ასაცილებლად, უფრო სწორედ რომ გითხრათ, რა პრევენციული ღონისძიებები შეგვიძლია გავატაროთ, რა უნდა გავაკეთოთ, რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? კი, ნუ როგორც ყველა დაავადებებისგან ჯანსაღი ცხოვრების წესი არის მთავარი, კვება, ხო, სრულფასოვანი დასვენება, ჰაერის შეცვლა ძალიან კარგია, აი ვისაცაც უხებს გლანდები, ხო, ვურჩევთ ხოლმე, რომ ზღვაზე წავიდნენ, იმიტომ რომ ძალიან კარგია ზღვის ჰაერი, ასევე მთაში, ანუ ჰაერის შეცვლა, ხო, აუცილებლად გაჯანსაღება, პოლივიტამინის მიღება, ანუ იმუნური სისტემა, აი ეს ქრონიკული ტონზილიტი, ეს არის ძირითადად იმუნური სისტემის დაქვეითების ფონზე მიმდინარე, ამიტომ იმუნიტეტი უნდა გავაძლიეროს ლიროთ ყველანაირად, ხო, იქ პოლივიტამინებით თუ სხვა რაღაც პრეპარატებით და ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია პირის ღრუს სანაცე ჰიგიენა, ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვებს ხშირად ეს არის მიზეზი, აი ქრონიკული ტონზილიტის, ჭიანი კბილები, ხო, დაჩერქებული კბილები, იმიტომ რომ ეს არის მუდმივი ინფექცია პირის ღრუში, რომელზეც რეაგირებს გლანდები ას ქრონიკული ანთებით. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონინო, ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენ გლანდების, იგივე ტონზილებისა და ნუშურას ჯირკვლების შესახებ საუბრობდით დღევანდელ გადაცემაში და ჩვენს კითხვებს კი პასუხი გასცდა და საინტერესო რჩევებიც მოგცა სამედიცინო კორპორაცია ევექსის ოტორინოლარინგოლოგმა ნინო ლომიძემ. დაკმაყოფილებით ქალბატონინო და ასევე დაუმშვიდობებით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. ჩვენ მომავალ ხუთშაბათში ვხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.